კითხო, რა არის Deep State? Deep State არის ერთი გაერთიანება, ნუ სავარაუდოდ აქ არის იმ ადამიანების საკმაოდ ფინანსურად ძლიერი ადამიანების გაერთიანება, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ დღევანდელი სამყაროს სიტუაციები მათ უნდა განტვირთონ და ეს განტვირთვა არის ომის საშუალებით. სხვათა შორის აა რისი განტვირთვა? უკრაინის ომი. უკრაინის ომი, ხო? უკრაინის ომში აგერ იქით რო იცოდეთ თვითონ ის პუტინი, რომელიც მეგობრად მიაჩნიათ ზოგს საქართველოსი, deep state-ის წარმომადგენელი. ზუსტად ზელენსკის და ისიც. და ეგენი თამაშობენ ეს, მაგრამ აი ზუსტად ეხლა გამოჩნდა ადამიანი, ამერიკის ახალი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ეს საშინელი თამაში, რომელიც ადამიანების სიცოცხლით არის ეს თამაში, დამთავრდეს და ეს deep state-ს, რა ვიცი, მე არა მგონი ესე ადვილად მოერიონ, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული გუნდია, რომელსაც აქვს გადაწყვეტილი სამყარო დაიყვანონ 1 მილიარდ. ვინ არიან ესენი რა? აი არა ჩანს მან არიან ხალხი, ეხლა ძირითადად არიან სხვადასხვა ესე ვთქვათ, მილიარდერები, მოკლედ რო გითხრათ.